დაგირეკა. სერიოზულად? მე რა მოხდა? მოგვიანებით გეტყვი, ახლა დრო არ მაქვს. სად არის ის? ისე მეკითხები, ახლა თავს ნუ ისრულელებ. შენ იცი ვისაც ვგულისხმობ. შენი მეგობარი ახლახან შემოვარდაა, თქვენ დაბინახეთ. ჩემი მეგობარი? აქ არავინ შემოსულა. მოგეჩვენათ? ძალიან სასაცილოა. შეიძლება ამას მე მივხედო? მაგალითად, ჩავგედო კარანდაში, რათა იფიქროს იმაზე, რაც გააკეთა. შემაშინე, არ მეშინია თქვენი. ლოლა, იქ შეამოწმე. კრის, შენ კიდევ იქ ნახე. მე ის ვიპოვე. მომაშორე შენი კლანჩა ფეხსაცმლის დაფუჭებაზე. ეს მე არ ვიყავი. თავხედი პატარა სულელი ხარ. ლოლა მე საკუთარი თვალით ვნახე. ლოლა! არა, ლოლა. დიახ, ასე იყო. პასუხისგება მოგიწევს. ლა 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 ლა. გოგოებო, იქნება მე მგონია. გასაგებია თუ არა? წამტანო. ეს ფეხსაცმელი გააფუჭე? რა გააფუჭა? ისე გამაბრაზა, თავი ვერ შევი. არ არის სასაცილო. ახალი სპორტული.